Პეტრე შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში მოგესალმებით მეუფეო ალბათ ისე მეუფეთი უნდა მოგმართოთ ხო არ ვიცი ახლა წოდებაზე რამდენად მოქმედებს ის გადაწყვეტილება რომელიც დღეს მიიღო საპატრიარქომ პირველ რიგში უნდა დავიწყოთ თქვენი დღევანდელი განცხადებით რომელიც გააკეთეთ საპატრიარქოდან გამოსვლის შემდეგ არ ვიცი, აი ეხლა რაღაც დრო გავიდა ამ განცხადების შემდეგ, ხომ არ ნანობთ, რომ ასეთი განცხადება გააკეთეთ? არა, თამარ, მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. მინდა გავაკეთო კომენტარი თქვენ სიტყვებზე, გმირი თუ ანტიგმირი, მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ისტორია განსჯის ამას მხოლოდ. მაგრამ ჯერ ახდის წყალობისა, რომ ეს იქნება უახლოესი ისტორია და არ დაგვიანდება შეფასება. და წყალგამყოფი გმირობასა და ანტიგმირობას შორის აუცილებლად გამოჩნდება ქართული ერის გონიერებით. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სანამისთი კონკრეტულად გადავიდოდით საუბარზე, ის გამოც ვითხოვე ჩართვა. მინდა წავიკითხო ის განწესება, რომელიც არ წამაკითხეს სინოდის ხდომაზე, რომელიც შემაწყვეტინეს მღვდელმთავრებმა. ამიტომ გაგიყვანეს მეუფეო ხელით სინოდის ხდომიდან, ეს იყო მიზეზი რისთვისაც. ხელით არ გაუყვანივართ, ხელით არ გაუყვანივართ, იყო მცდელობა, მაგრამ შევით გავედით სრულობს მეუფე ნიკოლოზი ამ სიტყვებზე, ესე იგი თუ ესე თქვა მან, ნამდვილად იცრუა, ესე მინდა გითხრათ. მინდა ჩვენი საქართველოს ეკლესიის საჭადრობელს მეუფეო. არ მიმართავს უხამსიმხილება და სიმართლის თქვა არ არის უხამსობა და აი მე მინდა ამიტომ რომ ესე იგი იცოდეთ თუ რას ვამბობდი და რისი საშუალება არ გმეცა რუის ურბნისის ადგილობრივი კრების მე-18 განწესებას რომელიც არის ჯულის კანონთან გათანაბრებული და რომელიც დავით აღმაშენებლისა და წმინდა კრების ბრძანებით სავალდებულო იყო ყოველი ქართველისათვის ასევე რომელიც ესე იგი დაფაზე იყო დაწერილი და ყველა ეკლესია მოქმედ ეკლესია მონასტრებში იყო გაკრული როგორც სავალდებულო ესე იგი შესასრულებელი კანონი. ღვთის გამამწარებელი უდულწესი საძაგლობა სოდომური ცოდვა. არ ვიცით როგორ შეეთვისა ამ მოდგმას ანუ ქართველ ერს. მან სულ ჩამოაშორა იგი და გაუცხოა ღვთისაგან, ვისთანაც მან განსასვენებელი პოვა. მათთვის ვადგენთ შემდეგს. მრავალგზის მრავალი მოდგმის მიერ მრავალი და ურიცხვი ცოდვა ყოფილა ჩადენილი. როგორიცაა მტრობა, შური, სიძულვილი, კაცის ყლა, მრუშობა, ცრუფიცობა, ბოლოს ყოველი ბოროტების საწყისი კერპსახურება და თაყვანისცემის გადატანა კერპებზე, ანუ დამბადებლიდან დაბადებულთა მიმართ. მაგრამ არც ერთი ამადგანის გამო არ აღელვებულა აუღელვებელი ღმერთია, მინდა ამას მიაქციოთ ყურადღება, ანუ აუღელვებელი ღმერთი აღელვდა მხოლოდ ამის გამო, ამ ცოდვის გამო. თვითონ უთხრა აბრაამს. აბრაამი არის მართალთა წიაღის მამათთავარი. სოდომისა და გომორის ღაღადება მოვიდა ჩემამდე და ჩამოვედი სანახავად. არის თუ არა მათი ღაღადებისაერთ მათი საქმეები. აი მინდა გითხრათ რომ აქ შემაწყვეტინეს უკვე. ამის შემდეგ ნახეთ თუ რა მოხდა. მიუხედავად იმისა რომ წინასწარ ვითხოვე რომ მოეცათ უფლება ბოლომდე წამეკითხა და მე კომენტარი გამეკეთებია. კასტათვის ღვთისაგან სამსახურებლად გაჩენილი ნივთები თავისი ბუნების საწინააღმდეგოდ როგორ შეიცვლიან ბუნების ძალას და უცხო ცოდვის აღსაგველად უცხო ქმედების უნარს შეიძენენ. მუდამ აღმა მოძრავი ეთერის ცეცხლის სუბუქი ბუნება როგორც რაღაც სქელი და მძიმე დაღმა ჩამოედინება და ძაფრი წვიმის საშინელებით ჩქებს. გოგირდთან არეული, რათა დაფერფლოს მრავალი ადამიანის უკეთური სიბილწე. ხოლო ჰაერის ნაზი, თხელი და უფერული ბუნება, რომელიც ცოცხალ არსებათა სუნთქვისა და სიცოცხლის მიზეზია, შეიცვლის თავის ხშირი ალმურის სისქეს. ხელით ხჭობელ კვამლად ნიშნად რისხვისა. ამასთან ერთად მიწა, მყარი მტკიცე და მასზე დამყარებული სხეულთა მტვირთველი ვეღარ იტვირთავს მათ საძაგელ სიბილწეს. პირველად შეძრავს თავის საფუძველს. სიღრმიდან ამოდუღებული ჰაერით ამოიტანს თავისი სიმტკიცის საფუძველს და მიწაში ჩააქცევს მათი მაღალი კოშკებისა და ტაძრების სიმაგრეს. შემდეგ გააღებს მანამდე გაუღებელ პირს და ჩაყლაპავს არა არსებებს, არამედ უკვე დამწვარ ძვლებსა და ოდესღაც ადამიანად ყოფილ რაღაც
საწყალობელ ნეშტებს. წყალიც უცხოდ და შეუცვლელად გამოიყურება მათთვის და აღარ არის შვების მომგვრელი და მოსახმარი. იგი მათი ნეშტის აღსახოცად მოედინება მათეული ქვეყნის მიწაზე, უფრო კი მათ საფლავად ქმნილ ჯოჯოხეთზე. ისე შეცვლილი ბუნებით სხვა წყლებისაგან, როგორც ისინი აჭარბებენ სხვა ადამიანებს, წრე გადასული სიბილწით, ანუ სიბილწე შეიძლება იყოს რაღაც წრეში, მაგრამ ეს არის წრე გადასული სიბილწე. ამ უჯულოება უმრავლესი ქვეყნების დამყრობელი არ შემაწყობია ძალიან გთხოვთ. დამყრობელი ასურასტანელთა სამეფო სპარსთა და მითთა ტყვედ აქცია და სრულიად აღმოფხრას ახსენებელი, არა მხოლოდ მეფისა და ძალაუფლების მქონეთა, არამედ საერთო კაცობისა. ამ ცოდვამ სომეხთა დიდი და მსოფლიოში ყველაზე მხარეში ხმა გავარდნილი მოდგმა მათი სამეფოთი და მთავრებით არა მარტო დაამხო და დაამდაბლა, არამედ სულ მოსპო კასტა შორის მათი სახელი. დღეს ვერ იპოვი მათ შორის ვერც მეფესა და ვერც მთავარს, რომელსაც დაუმონებელი თავისუფლება ჰქონდეს. ანუ აი ქვეყანას უცა დაუმონებელი თავისუფლება აქვს და კომუნისტების პერიოდიდან დღემდე რომ ვერ განთავისუფლდით ამ დაუმონებელი თავისუფლება, ესე იგი გვერგოწილად იმაჩნია რომ ამ ცოდვის გამოვა. მთელი დედამიწა რომ მოიაროთ ამ სიბილწემ სპარსთა მაღალი და რომის სამეფოს მარად მოწინააღმდეგე სამფლობელო ხეცის ბუნების მქონე ავაზაკი კაცების თავსხმებით მიწადვე დაამდაბლა და აქამდე მათი ძალადობის მორჩილად დატოვა. აი ამიტომ ვართ, ესე იგი, ამ მდგომარეობაში. არ ვიცით თუ საიდან შემოაღწია ამ უკეთურებამ ქრისტეს მოღვაწეთ სახელდებულ ერში. რა იზიარება იყო ბელიარესი ქრისტესთანა, რომ უცხო ტომთა ხელში ჩავარდნით და მათი מחვილის მოქმედებით ისრაელის ნეჟღა დაგვრჩა. თუ დავრჩით იმავე უკეთურებაზე, ვაი ჩვენდა. თუ დავდუმდით და აღარ ვთქვით ეს ძნელი სახელი, ყველასთვის რომ ცხადია, ჩვენც ხომ უნდა მოვერიდოთ ამას. ამისთვის ვამცნებთ ყველას, დიდსა და მცირეს, მდიდარსა და ღარიბს, მეფესა და მთავარს, აზნაურსა და მდაბიოს, მღვდელსა და არამღვდელს, მოწესესა და ერისკაცს, მოხუცს, ახალგაზრდას და შუახნის კაცს, ყველა თანამდებობას, დას, ჯგუფს, ყველა ასაკს, განუდგეს ამ ყველა ვნებაზე უფრო საძაგელ სიბილწეს და ასე განმამტკიცებთ ჩვენი უფლის იესო ქრისტეს სახელით, ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს. ამ სიტყვათა მსმენელ სულს, რომელიც ამ ძეგლის წაკითხვის შემდეგ არათუ მარტო არ მიატოვებს სოდომური ცოდვის სიბილწეს და საქმით არ მოიმოქმედებს ამას, არამედ თუნდაც ხუმრობით და სიტყვით იტყვის რაღაც საამისოს, ამის გამომხატველ და მიმსგავსებულ სიტყვას და საქმეს წარმოაჩენს, უთუოდ თავს დაატყდება ამ საწუთროში საშინელება და ცოცხლად ჯოჯოხეთში ჩამგდები რისხვა. გოგირდში არეული სოდომური ცეცხლის მსგავსად დავამთავრებ ძალიან მალე. ხოლო იმ ქვეყნად ამ ცოდვის ჩამდენს მიიღებს იგი, ვინც დადის უფლის წინაშე და სწვავს ირგვლივ ღმერთის მტრებს. ხორცის სიყვარული ღვთის მტრობაა და ვინც გახწნის ღვთის ტაძარს, მას ღმერთი გახწნის. ამასთან ერთად ჩვენგან საღვთო მონობის ღირსქმნილი უღირსი მონებისაგან ვაი ჩვენდა. ისინი დაიმკვიდრებენ არა კურთხევას, არამედ საუკუნო შერცხვენასა და მხილებას. აი ეს მინდოდა რომ წამეკითხა, მადლობთ რომ ამის საშუალება მომეცით და კიდე დავამატებ რომ გეთქვათ და რატომ ჩათვალეს რომ თქვენ შეურაცხყოფას აყენებდით მთელ სინოდს და შეურაცხყოფას აყენებდით უშუალოდ პატრიარქს. რა ვიცი. ნუ ეს მათი არჩევანია, თუ მათ საკუთარ თავზე მიიღეს და შეურაცხყოფას ვაყენებდი, ეს თვით ილუსტრაცია, ხო? ეგრე გამოდის ძალიან მარტივია ლოგიკა. ეხლა ვიტყვი დამატებით ერთი წუთი. რჯულის დღეს რაში გჭირდებოდათ და მაინტერესებს თქვენ ამის წაკითხვა გადაწყვეტეთ მას შემდეგ, რაც უკვე თქვენს წინააღმდეგ მიიღეს ეს გადაწყვეტილება თქვენთვის ესე ვთქვათ უფლებამოსილების შეჩერების შესახებ თუ მანამდე ვაპირებდი. არა, მანამდე ვაპირებდი, დიახ. ვითხოვე მანამდე არ მომცეს საშუალება და მერე გამოაცხადა კათოლიკოს პატრიარქმა, ესე იგი, თავისი გადაწყვეტილება, ანუ განჩინება, მაგრამ მინდა გითხრათ, რჯულის კანონის თანახმად, თუ ეს მემეთვლებოდა ბრალდებად, ნებისმიერის მიმართ იქ მსხდომის თავმჯდომარის ჩათვლით, დაუშვათ, რჯულის კანონის თანახმად 2 ან 3 მოწმე, რომელიც არ არის მხილებული ცრუ ბრალდებაში, საკმარისია, რომ დამტკიცებულად ჩაითვალოს ბრალდება. მე უთხარი, რომ მომეცით კურთხევა
ხვალ 12 საათზე გავაგრძელოთ სინოდის თხდომა და მე მოვიყვან მოწმეებს, რომელიც ჩემს ბრალდებას დაადასტურებენ და ამაზე ისაუბრებენ. ანუ მე სათავარ ეს ბრალდება, უბრალოდ მოვითხოვე პატრიარქისაგან, რომ ის ყოფილიყო გარანტი რჯულის კანონის აღსრულებისა. ანუ რუისურბნისის კრების დროს და ზოგადად საერთოდ კანონიკური სამართლის აღსრულების გარანტი, ანუ სამართლიანობის ესე ვთქვათ, გარანტი იყო მეფე. ანუ რატომ გჭირდებოდა საერთოდ ამ თემის წამოწევა მეუფეო? აი რატომ იყო ეს აუცილებელი, ასეთი აუცილებელი დღეს სინოდის ხდომაზე, რომ მაინც და მაინც ეს თემა გეხსენებინათ, იმიტომ რომ სხვა არაერთი მძიმე პრობლემის შესახებ მოგვისმენია ჩვენ საპატრიარქოში, მათ შორის არის ფინანსური პრობლემები, მათ შორის არის სხვადასხვა ტიპის გარიგებები, რომელზეც ჩვენ მუდმივად გვესმის და საუბრობენ, მათ შორის სასულიერო პირებიც და იყო ასეთი მძიმე ბრალდებები მეუფე იაკობის მხრიდან. აი დღეს რატომ მოგინდათ რომ ასეთ თემებზე გესაუბრათ? თქვენ რას გაძლევდათ? არა, დღეს სინოდის კრება დღეს შეიკრიბა მთელი წლის განმავლობაში მოგეხსენებათ, მაგრამ მე როდესაც ესე მისაყვედურეს შეიკრიბა, ხო? დიახ, მე მისაყვედურეს რომ მე შეურაცხყოფას ვაყენებდი კათოლიკოს პატრიარქს და ამის გამო უნდა მომეხადა ბოდიში და რაღაც ესე იგი მას შემდეგ რაც თქვენ პასუხისგებლობა დააკისრეთ მეუფე იაკობის განცხადებების შემდეგ, მეუფეო ამას გულისხმობდნენ? მეუფე იაკობის განცხადებების შემდეგ დავაკისრე, მაგრამ მანამ იყო ასე საშუალება არ მომეცა რომ მამალაძის საკითხი გამერკვია და მე 3 წელია როცა დღეს მათ მიიღეს გადაწყვეტილება თუ უბრალოდ მიაღებინეს ეს უკვე ცალკე თემაა, რომ ესე იგი შეეწყალებინ ანუ ეშვამდგომლად მამა გიორგის გასანთავისუფლებად. მე ვუთხარი რომ მართალია ჯობს გვიან ვიდრე არასდროს პრინციპი ესე იგი აქვს ამას გამართლება, მაგრამ 3 წლის წინ ამას ვამბობდით და როდესაც მე მაბრალებთ რომ რაც მიმდინარეობს ეკლესიის ესე თქვა დისკრედიტაციის ეს მთელი სამწლიანი ბრძოლა, ხო? და როგორც დაზარალდა ეკლესია, ამას როცა მე მაბრალებთ, ესე იგი საკუთარი თავი უნდა დაიდანაშაულოთ, იმიტომ რომ მე ამას გთხოვდით 3 წლის წინ, რომ გამოგვეყანოს ადამიანი. გაგვესამართლებია რჯულის კანონით. ну პატრიარქი დუმდა, მიიღო გადაწყვეტილება ფაქტიურად ის რაც მიიღო და მე თქვა ეს უშუალოდ პირადად პატრიარქმა გამოაცხადა გადაწყვეტილება. კი, რა თქმა უნდა, პირადად პატრიარქმა გამოაცხადა, ეს მისი გადაწყვეტილება იყო და წინასწარ ნაფიქრიც იყო მღვდელმთავარი, რომელიც დაინიშნა, რომელსაც 3 წლის წინ, როდესაც პირველად უნდა ჩემი ჭყონდიდის ეპარქიიდან გადმოყვანა, როგორც ჩემთვის ცნობილია, ქალბატონი მდივან რეფერენტი თვითონ თავაზობდა ჭყონდიდელობას. წარმოიდგინეთ, ქალი თავაზობდა პატრიარქის დივანი 3 წლის წინ ამ კონკრეტულ მღვდელმთავარს. აი ასეთ მოვლენასთან მქონდა საქმე. ყველაფრისათვის. თქვენ თქვით რომ მღვდელმთავრების შეფასებით თქვენ შეურაცხყოფა მიაყენეთ საქართველოს პატრიარქს. თქვენ როგორ ფიქრობთ მიაყენეთ შეურაცხყოფა? დიახ. მე ესე ვუთხარი, მე არ ვთვლი რომ შეურაცხყოფილი იყო, მე ვთქვი რომ აი აუღელვებელი, ამიტომ წავიკითხე ეს რომ აუღელვებელი ღმერთ აღელვდა ამ ცოდვის გამო, როცა ეს ცოდვა სუფევდა, ესე იგი დედამიწაზე. და მე ვთქვი რომ ჩემი მღელვარების, ჩემი აღელვების მიზეზი არის ამაში. რომ მე ამას ვერ შევეგუები ვერაფრით დედა ეკლესიაში, რომელიც ესე იგი ქრისტეს მიერია და წმინდა უნდა იყოს და მაცხონებელი უნდა იყოს. მე ვფიქრობ ძალიან საინტერესოა თქვენ როგორც მონაწილე, რომელიც ახლა ხართ პირდაპირ ეთერში სინოდის ხდომის, რომელსაც ისტორიული თავიდანვე ეწოდა და ეხლა უკვე მისი დასრულების შემდეგ ალბათ მართლა იქნება ყველაზე სკანდალური სინოდის ხდომა. მაინტერესებს რა, აი რომ მიხვედით სინოდის ხდომაზე, რა იყო პირველი თემა, რითიც დაიწყო საუბარი და იქ სიტუაცია რო აღწეროთ. ანუ თავიდანვე იყო თუ არა დაძაბული ფონი, აი პირველად რაზე საუბრობდით, რა საკითხი დაიწყეთ? არა, დაძაბული ფონი, დაძაბულობა უფრო შეიქმნა ჩემს საკითხზე, ну იყო მეტნაკლებად პირველი საკითხი იყო მამა გიორგის თემა. იყო გადაწყვეტილება მიღებული და რა თქმა უნდა კალმათი როდესაც რაღაცეებში ცდილობდნენ ჩემს თვითონ პატრიარქმა ესე იგი დაიწყო ამ თემით, ამ თემით და ფაქტიურად როგორც ჩვენ ვიახome თავისი პოზიციაც გამოგვიხატა და ნუ შემდეგ მოგცა საშუალება ქორეპისკოპოსი გამოვიდა ერთი მეორე და შეწყალების მიმართვას პატრიარქმა ეს თქვა. ანუ თქვა რომ კი უნდა ჩვენ ხო მივხედავთ ყველაფრისა უნდა ვიყოთ მოწყალენი და ესე იგი თუ მით უმეტეს მისი ავანტყოფობა და თან იქ დაიწყო მტკიცება რომ თითქოს იყო ალბათ თუ არ იყო და ეს ძალიან მარტივად შეეძლო საპატრიარქოს ამდენი ხანი თვითონ კომისია შეეგზავნა ციხეში და დაუშვათ დაედასტურებინა ფაქტიურად რომ იყო თუ არა კაცი 8 თვე არ არსებობს
სიმულაცია და ტერმინი, რომელსაც საპატრიარქო ხელისუფლებამაც კი არ იკადრა ამ ტერმინის გახმაურება და გასაჯაროება, რომელიც მამაოს დასკვნაში და თან თქვი, რომ ექსპერტი, რომელმაც დასკვნას მოაწერა ხელი, ის იყო კორუფციაში მხილებული და სასჯელი აქვს მოხდილი გაყალბებული ცნობების გაცემის გამო. კი ბატონო, და ესე იგი მამალაძის თემა ძალიან მარტივად გაიარეთ ყოველგვარი კონფრონტაციის და წინააღმდეგობის გარეშე. შემდეგ რა თემა დადგა დღეს ეს? ნუ მეტნაკლებად, მაგრამ არ დაძაბულა. ნუ მე იყო მეორე საკითხი ბოდბელი, ესე იგი, ეპისკოპოსისა, რომელსაც ასევე წინასწარ რომ ის იყო სცენარი, რაღაც ბოდიში მოიხადა, შენდობა ითხოვა და ასე შემდეგ და ამით ესე იგი ამოიწურა თითქოს მთელი პასუხისგებლობა იყო მცდელობა იქ. მეუფეო, აი ახლა სწორედ საპატრიარქოსთან ასეთი განცხადება გაკეთდა, რომ მეუფე იაკობმა ითხოვა შენდობა, მან აღსარება ჩააბარა პატრიარქს, რომ პატრიარქმა თქვა, რომ მან აიღო ძალიან დიდი პასუხისგებლობა და მიიღო სწორი გადაწყვეტილება, როდესაც ის საფინანსო დეპარტამენტის ხელმძღვანელობიდან წავიდა, ასევე ქორო ეპისკოპოსობიდან. ანუ პატრიარქის განწყობა მის მიმართ, დადებითი განწყობა იგრძნობოდა, თქვენ მან ბოდიში მოგიხადათ საჯაროდ ყველა სინოდის წევრებს და პატრიარქსაც. იგრძნობოდა, მაგრამ უფრო მეტად შეთანხმებული და ახლა რაც შეეხება აღსარების თემას, მინდა გითხრათ, ესეც იყო სპეკულაცია, მზაკრობა, რომ თითქოს მეუფემ ისეთი რაღაც უთხეს აპრობირებული მეთოდია. 2004 წელს მახსოვს, ესე იგი, როდესაც რიგი მღვდელმთავრებს ცილი დასწავლეს პატრიარქის წინააღმდეგობაში და რაღაც სინოდალური მმართველობის მოთხოვნაში და მტრებად გამოაცხადეს და რედაქტორი ამ გაზეთის, რომელმაც დაწერა, თითქოს ესე იგი მან აღსარება ჩააბარა პატრიარქს, ვინ უთხრა ეს სრულ ინფორმაცია, რომელიც არ არსებობდა. ხვდებით ხო? ესეც რაღაც გამახსენდა, ეს იყო აპრობირებული, ესე ვთქვათ, მე ვეძახი ამას კაკებეჩნიკურ მეთოდს, რომ თითქოს აღსარება ჩააბარა და ამიტომ ვერ გათქვამს ახლა პატრიარქი აღსარებას და ამიტომ სინოდზე ვერ იტყვის ვერც პატრიარქი და ვერც მეუფე იაკობი. ნუ რა თქმა უნდა შემირცხვენია ესეთი აღსარება და ესეთი ამხსარებლობა საერთოდ. მეუფეო, კიდევ ერთი საკითხი თქვენზე არაერთხელ გავიმეორეთ უკვე, რომ ამბობენ, რომ პატრიარქს მიაყენეთ შეურაცხყოფა. სწორედ ეს გახდა ვითარების დაძაბვის მიზეზი სინოდის ხდომაზე და იმდენად დაიძაბა, რომ თქვენ ხელითაც კი გაგიყვანეს. თქვენის მხრიდან თამარ შეგაწყვეტილეთ, თქვენის მხრიდან ბოდიში დავასრულებ შეკითხვას. თქვენი, ასე ვთქვათ, მიტროპოლიტის თანამდებობიდან ჩამოშორების მიზეზად სახელდება ის, რომ თქვენ უხამსი შეურაცხყოფელი იყავით პატრიარქთან დამოკიდებულებაში. თქვენ რას ფიქრობთ? რეალურად რას გადაყვა თქვენი საეკლესიო თანამდებობა? ჩემი საეკლესიო ხარისხი, ესე იგი, დღევანდელი უსამართლობის თანახმად, როგორც თქვი, შესვლის წინ და ველოდებოდი და მქონდა ეს განწყობა და ინფორმაციაც მეტნაკლებად, რომ აი თუ პილატეს სასამართლოს მიემსგავსება დღევანდელი სინოდის ხდომა და სინედრიოს მიემსგავსება სინოდის წევრები, რა თქმა უნდა, მე მზათა ვარ ყველაფრისთვისო. და ესეც მოხდა ფაქტიურად მე ჩემი ღირსების ხარჯზე, მართლმადიდებლობის ხარჯზე, როგორც უთხარი ხა, შეურაცხყოფა პატრიარქს უთხარი, რომ ამბობენ თქვენ ხართ მამა და რაღაც უპირობო, ესე იგი, კერპს ქმნიან, ანუ არის შექმნილი თქვენგან. მაგრამ მე ვამბობ მეთქი, რომ მე ჯერ მიყვარს უფალი იესო ქრისტე და მისი სიმართლე, სამშობლო, საქართველო და მე თქვენ როგორც მაღალი იერარქი და ღმერთზე და სამშობლოზე წინ ვერ დაგაყენებთ. მაგრამ როცა დავიწყე ამ თემას, შევეხეთ ჩვენ ესე ვთქვათ, პიდარასტიის თემას, შემინდეთ მაყურებელს თქვა შენდობას, მინდა განგიმართოთ, რომ ახალგაზრდა ძალიან მძიმე მოსასმენი იყო თქვენგან, ნამდვილად ეს განცხადება. აი ამ ტერმინებით ჩვენ შოქში ვიყავით და ალბათ მთელი საზოგადოება, ფიქრობ თუ არა, რომ საზოგადოებას აი ამ ტერმინის გამო, რაც თქვენ ახლაც გაიმეორეთ, უნდა მოუხადოთ ბოდიში. დიახ. არ თვლი, იმიტომ რომ განგიმარტავ ტერმინს ახალგაზრდა ჭაბუკის გამხსნელობა ეს არის პიდარასტია, საეკლესიო ტერმინი, სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევ. ეს არის ტერმინი, როგორც არის მოხსენიებული. ხვდებით ხო, ანუ სხვა როგორ უნდა უთხრა სიმართლე, რაც არის ამ ტერმინის სრული, ესე იგი შინაარსობრივი მნიშვნელობა. თუ ვინმე ბრკოლდება, მე ვითხოვ რა თქმა უნდა შენდობას არ მოვერიდები ამას და პატიებას, მაგრამ მე ვამბობ, ესე იგი ვარქმევ თავის სახელს, როგორც არის სინამდვილეში. გასაგებია. მე ვუთხარი რომ მე მომეცით უფლება, რომ ჩემი ბრალდებები, ანუ პატრიარქს ვუთხარი რომ თქვენი ხიდან ამას ჰქონდეს ძალიან კვეთილი რეაქცია და ჯულის კანონისა რომ დიახ გისმენთ. ბრევლისგან დიახ რა რეაქცია მოყვება თქვენი აზრით თქვენ საიამ გამონათქვამს. დიახ, ეს ერთი და მეორე უკვე გაკეთდა მინიშნება რომ მონასტერში წავიდესო.
დიახ, პატრიარქმა მითხრა რომ წავიდე მონასტერში, ანუ სინაგოგისთვის, მაგრამ მე უთხარი რომ ვინაიდან თქვენ ღებულობთ უსამართლო გადაწყვეტილებას და არ ახართ გარანტირ ჯულის კანონის, ამიტომ თუ მე ჯულის კანონს ვარღვევ, მაშინ მითხარით. მე ვითხოვ ჩემი ბრალდების დამტკიცებას. მომეცით ხვალ დღე 12 საათამდე მე მოვიყვან მოწმეებს სინოდის ხდომაზე, რომელიც იტყვიან, ანუ დამტკიცდება ჩემი ბრალდება. ხვდებით? და თქვენ არ მაძლევთ ამის საშუალებას. ნუ ამის შემდეგ ალბათ ამიტომ არ ვიცი როგორ განვითარდება მოვლენები და როგორ განვითარდება პროცესები. დღეს თეოლოგებმა თქვეს რომ ამ გადაწყვეტილების გასაჩივრება არის შესაძლებელი მსოფლიო საპატრიარქოში. თუ აპირებთ რაიმე ამ მსგავსი გზით წასვლას? უფალს მივენდობი, მე შემთხვევ უფალს რომ მალე დადღეს დღის წესრიგში ეკლესიის დაწყებული პროცესი დაჩქარდეს და ეკლესიის გაჯანსაღება. ეს არის შეუქცევადი პროცესი. მე ჯერ კიდევ როცა პირველად მოვინახულე მამა გიორგი საპყრობილეში და დავინახე აი მისი მონათხრობიდან თან ვიცოდი მდგომარეობა ეკლესიაში ხელისუფლებასთანაც ასევე არაჯანსაღი დამოკიდებულება და ესე იგი როცა მამაო მითხრა დღესაც შევახსენე სინოდის ხდომაზე თქვენ რომ პროკურატურას დობა გამოუცხადეთ, ის პროკურატურა მამაოს თხოვდა მეთქი რომ ეღიარებინა რომ პატრიარქის ძმისშვილი ანუ მეფე დიმიტრი სოსო ხანაშვილთან ერთად ავალებდა პატრიარქის მკვლელობას, ეს ერთი და მერე თხოვდნენ მეთქი როდესაც პროკურორები ამბობენ რომ დუმილის უფლება აირჩია და არაფერს არ ამბობს, პროკურორები ეკითხებოდნენ მას, გითხარით ვინ ვისთან არის სოდომური ცოდვით დაცემული საპატრიარქოში. და აი ამ ფონზე, როდესაც მე ვითხოვდი რომ დავდგეთ პრინციპულად, ერი ბერი ქუძე კაცი გამოვიდეთ რომ ამ არაჯანსაღი მდგომარეობიდან ამას გიორგი მამალაძეს ეკითხებოდნენ, მეუფეო გიორგი მამალაძეს ეკითხებოდნენ ამას? დიახ. და სთხოვდნენ რომ დაესახელებინა ეს კონკრეტული სასულიერო პირები? დიახ. რაში ჭირდებოდათ, როგორ ფიქრობთ? იყო თუ არა ეს შანტაჟის მეთოდი, შანტაჟისთვის მზადება? რაში ჭირდებოდათ? რა თქმა უნდა. და რა უთხრა გიორგი მამალაძემ, ხომ არ გაქვთ ინფორმაცია? ნუ რა თქმა უნდა არ წავიდა ამას იყო როდესაც აი მე აბრალებდნენ რომ დუმილის უფლება აირჩია და არ თანამშრომლობს გამოძიებასთან არ თანამშრომლობდა იმიტომ რომ აბსოლუტურად ციანეძე კი არ უსვამდნენ შეკითხვებს აი ესეთ უმსგავსობაზე აი ეს იყო მთელი პრობლემა და მაშინ უნდა დამდგარვიყავით ხელისუფლებასაც რა დოზითაც ჰქონდა შეცდომა დაშვებული მათაც შეეძლოთ დროზე გამოსულიყო აი დღემდე ხო ფაქტიურად ხელისუფლებას ძალიან დაზარალდა და ეკლესია ხო დაზარალდა მესამე წელია და მაინც მოუწიათ ამ ნაბიჯის გადადგმა პარალიზებული ადამიანი იქ 8 თვეა ფაქტიურად მართლაც კი მაბრალებენ რომ თითქოს მოწამეს მანტიას მაგრამ ნამდვილად მოწამეობაა უდანაშაულოდ ესეთი მე ვამბობ დღესაც თქვი რომ უცოდველობას ნამდვილად არ ვამტკიცებ არც ჩემსაც არც მამაოსი და არც არავის და ვერც ვერავინ ამას დავამტკიცებ თუმცა თვითონ კი ცდილობენ რომ ცოცხალი წმინდანები აღიარონ ეკლესიაში რაც უბრალოდ მკრეხელობა არც მეტი და არც ნაკლები მე ვფიქრობ მოდით ეკლესიის გადასახედიდან შევხედოთ დღევანდელ საქმეში ეკლესია დაზარალდა დღევანდელი სინოდის კრების შედეგად მე ვფიქრობ რომ ეკლესიამ პატრიარქის ხელმძღვანელობი და წმინდა სინოდმა დღეს ასევე დაუშვა კიდე საბედისწერო შეცდომა ჩემთან მიმართებაში და ამ უსამართლობასთან მიმართებაში თქვენ რას აპირებთ აი როგორ გაგრძელდება ახლა უკვე თქვენი მოღვაწეობა ასე ვთქვათ დრო გვიჩვენებს მე მოვედი ეკლესიაშიც მათ შორის ჩემი ერისა და სამშობლოს და ხალხის მსახურებისათვის ამ მსახურებას გავაგრძელებ არასდროს არ მიფიქრია მაღალ პატივზე საეპისკოპოს ხარისხზე პირიქით კატეგორიული წინააღმდეგი ვიყავი და ეს როგორც მორჩილებით მივიღე თქვენი ეპარქიის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა ჩვენთან ინტერვიუში მამა ანდრიამ თქვა რომ ხილება მხოლოდ ახლა იწყება რას გულისხმობს და თქვენს თუ აპირებთ აი ამ ხილებების რაღაცა ახალი იმის გახსნას ესე ვთქვათ. ნახოთ როგორც დრო გვიჩვენებს და ღვთისნება გაცხადდება იმედია ერთადერთი მინდა ერთი მოაზროვნე ადამიანის სიტყვებით შევაჯამო დღევანდელი დღე და თქვენს დაგემშვიდობებით ალბათ ვარ მოვაბეზროთ მაყურებელსაც თავი ესე იგი დროებით დამარცხებული მართალი ბევრად ძლიერია ვიდრე დროებით გამარჯვებული ბოროტი ეს სიტყვები, ესე იგი ჩემთვის არის ჭეშმარიტი სიტყვები და როგორც ვამბობდი, ასევე მადლობა ღმერთს რომ დავისაჯე სიმართლისათვის და არ მოვინდომე ტყუილით და ესე იგი უღირსებით გამართლება ან პატივის შენარჩუნება.